დღეს გაგიზიარებთ დიალოგს ელექტრიკოსთან, როდესაც ელექტროობის პრობლემები ჩნდება სახლში. The lights keep flickering. ანუ შუქი ციმციმებს. მოკლედ დავრეკი ამ Bright Fix Electric-ში და მიმღები იქიდან პასუხს. Good morning, this is Mike from Bright Fix Electric. How can I help you? დილა მშვიდობისა, მაიკი ამადამ კომპანიიდან, რითი შემიძლია დაგეხმაროთ? მე ვპასუხობ: Hi, I'd like to schedule an appointment. გამარჯობა, მე ვისურვებდი, რომ ჩავნიშნო appointment-ი. The lights in my living room are flickering. They come and go. შუქი დიდ ოთახში ციმციმებს. To flicker არის ციმციმი. They come and go. ძალიან კარგი ფრაზა, come and go. მიდი, მოდის. მაგალითად შეგვიძლია თავის ტკივილზე ვთქვა: My headache comes and goes. And the rain, წვიმა, მიდი მოდის, comes and goes. და კიდე უამრავ წინადადებას შეგვიძლია გამოვიყენოთ. მივიღები: Got it, გავიგეთ. Has this been happening for a while or did it just start? რაღაც პერიოდია ხდება ეს ამბავი თუ ესა ეხლა ხანს დაიწყო? ეხლა მე ვპასუხობ: It started a couple of days ago. ეს დაიწყო 2 დღის წინ დაახლოებით. It's not constant, but it's getting worse. ეს არ არის მუდმივი, ანუ ეს ციმციმი მუდმივად არ ხდება, მაგრამ უარესდება. Get worse ნიშნავს გაუარესება. ეხლა მიმღები: Thanks for letting us know. დიდი მადლობა, რომ შეგვატყობინეთ. Are any other rooms affected or just the living room? სხვა ოთახებიც არის ამ პრობლემის ქვეშ თუ მხოლოდ დიდ ოთახზეა საუბარი? მე პასუხობ: Just the living room so far. მხოლოდ დიდი ოთახი ჯერჯერობით. მიმღები: Okay, we can send someone out tomorrow between 10 and 12. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ვიღაც გამოვაგზავნოთ ხვალ 10-დან 12-მდე შუალედში. Does it work? მუშაობს ეს თქვენთვის? ანუ გაწყობთ ეგ დრო? Yes, that's perfect. დიახ, შესანიშნავია, ჩემი პასუხია. მიმღები: Great. We'll send one of our electricians over. ჩვენ გამოვაგზავნეთ ერთ-ერთ ჩვენ ელექტრიკოსს თქვენთან. Send over ნიშნავს აი ზუსტად დანიშნულების ადგილზე. ეს over-ის გარეშე შეიძლება რომ ითქვას, მაგალითად, we'll send one of our electricians tomorrow, მაგალითად, მაგრამ ეს over უფრო აკონკრეტებს, რომ ჩემს სახლზეა საუბარი. თუმცა over-ის გარეშე შეიძლება, ანუ ამერიკულ ინგლისურში ძალიან ხშირად გამოიყენება ეს over-ის თემა. You'll get a confirmation text shortly. თქვენ მიიღებთ დამადასტურებელ ტექსტს ძალიან მალე, shortly. ჩემ პასუხი: Awesome, thank you. Awesome ერთ-ერთი ეს ვთქვათ სიტყვა, აი ფანტასტიკურია, ძალიან მაგარია, აი ამას ნიშნავს. Awesome, thank you. მიმღები პასუხობს: You're welcome. See you tomorrow. ხვალ გნახავთ. ეხლა უკვე გადავდივართ, მოვიდა ეს ვთქვათ ელექტრიკოსი და მე და ელექტრიკოს შორის მიმდინარეობს დიალოგი. Hi, thanks for coming. მადლობა მოსვლისთვის. ეს რობი პასუხობს: No problem. You said the lights are flickering? თქვენ თქვით, რომ შუქი ციმციმებს, ეს გაქვთ ნათქვამი. მე პასუხობ: Yeah, especially in the living room. განსაკუთრებით დიდ ოთახში. It comes and goes. ის მიდი მოდის. All right, I'll take a look at your breaker panel and check the wiring. მე შევხედავ, შევამოწმებ. Breaker panel არის აი ჩვენ რუბილნიკს რო ვეძახით, აი იმას ქვია. ჩამრთველები სადაც არის ერთად მოთავსებული. I'll take a look at your breaker panel and check the wiring და შევამოწმებ გაყვანილობას, მავთულებს. Do you think it's dangerous? ფიქრობთ, საშიშია? მე ვეკითხები. It could be, შესაძლოა იყოს. Loose wiring can cause shorts or even fires. ანუ მოშვებული, კარგად არ დამაგრებული ეს მავთულებმა შეიძლება გამოიწვიოს მოკლე ჩართვა, ეს short არის მოკლე ჩართვა. Can cause, cause არის გამოწვევა. Can cause shorts or even fires და ცეცხლიც კი შეიძლება გამოიწვიოსო. მე გამიკვირდა. Oh wow, okay. Please check everything. გთხოვთ, ყველაფერი შეამოწმე. Will do. I'll let you know what I find. Will do ნიშნავს, ძალიან კარგი მოკლე ფრაზა არის, აუცილებლად გავაკეთებ. მე ხო ვთხოვე, რომ ყველაფერი შეამოწმე, თქო. Will do. I'll let you know what I find. შეგატყობინებ, რა პრობლემასაც აღმოვაჩენო. Will do სხვა კონტექსტში შეგიძლიათ გააკეთოთ. მაგალითად, მეგობარს რომ ვთხოვო, მანქანა მათხოვე. შეუძლია თავს will do, აუცილებლად გათხოვებ. ეს do იმ მოქმედებას აღწერს, რა მოქმედებაზეც მიდის იმ კონკრეტულ მომენტში საუბარი. მოკლედ ეს იყო, თუ დაინტერესდებით ჩემი დიალოგების კრებულით, ძალიან ბევრ რამეს ისწავლით. გუშინ დავდე ერთი ვიდეო, სადაც 4 სავარჯიშო არის მოცემული, თუ როგორ უნდა წამოიღოთ სარგებელი ამ დიალოგების კრებულიდან, იმისთვის, რომ სხვადასხვა სიტუაციებში თავისუფლად, თავდაჯერებულად შეძლოთ თავი გაართვათ ინგლისურად საუბარს. ბედნიერად.